რას დავბედით, იმაზე რაც ვაკეთებ და იმაზე მოკლედ დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავავოცოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრია ძალიან. იაპონიაში გადაცემდა. დღეს მოხდა ძალიან ბევრი, ძალიან საინტერესო რამ, რაც აუცილებლად დარჩება საქართველოს უახლოეს ისტორიას. ეს არის ვაშე გადაცემის სპეციალური ანტიცენზურული გამოშვება. თენგიზ გოგოტიშვილთან. გვიყურეთ, მოგვიწონეთ, გამოგვიწერეთ და გამოგვეხმაურეთ. დღევანდელი დღე რამდენიმე ღირსშესანიშნავი მოვლენი დარჩება ისტორიას. პირველი მოვლენა, რომელიც ნადეჟდამ გვამცნო, ბოდიში უნდა წავიკითხო, იმიტომ რომ ამნეს ვერ ვიმახსოვრებ. კარგი მთავრობის ინდექსით საქართველოს მაღალ საშუალო შემოსავლიანი ქვეყნების სამეულშია. ეხლა ამას რო კაცი მოისმენს და ამას რო კაცი წაიკითხავს, ხო იტყვის, იმდენი თქვენი დარჩენი უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს ახალი სამმართველოსთვის, ჯერ მაღალ შემოსავლიანი ქვეყანასაც ნახეთ საქართველოში და მერე კარგი მთავრობასაც ნახეთო. ამას აუცილებლად იტყვის. მაგრამ რა კი შინაგან საქმეთა სამინისტროში დღეიდან ამოქმედდა სწორედ ახალი სამმართველო, ამიტომ შეიძლება ხმამაღლა ვიღაცამ რაღაც არ თქვას. ხოლო შინაგან საქმეთა სამინისტროში რომ ახალი სამმართველო შეიქმნა, ეს კიდევ ცალკე დიდებული ამბავია. ახალი სამმართველო შეიქმნა ადამიანის უფლებათა დაცვის მთავარ სამმართველოში თუ დეპარტამენტში. მოკლედ, ადამიანის უფლებათა დაცვის ეგიდით, ადამიანის უფლებათა დაცვის მთავარი სამმართველო თუ დეპარტამენტი, შინაგან საქმეთა სამინისტროსი დღეიდან იქნება ჩასაფრებული იმისთვის, რომ ნებისმიერი ჩვენგანი შეაგდოს ციხეში. ან ისე დააჯარიმოს, რომ ერთ წელში ვერ გავიმართოთ 2 წელი. ადამიანის უფლებათა ეგიდით. ეს სამმართველო გააკონტროლებს ჩვენს საუბარს, ჩვენს აზრებს, ჩვენს ფიქრებს, ჩვენს მეტყველებას საჯარო სივრცეში, როგორც გითხრეს. ხოლო რა არის საჯარო სივრცე? საჯარო სივრცე არის ყველაფერი. ქუჩა, Facebook-ი, YouTube-ი, ტელევიზია, რადიო, Twitter-ი, Instagram-ი. მოკლედ, როგორც კი პირს გააღებთ და სახლიდან გახვალთ, ან თუნდაც აივნიდან გადადგებით, იქ უკვე საჯარო სივრცეა. იქ უკვე შინაგან საქმეთა სამინისტრო გისმენთ. ოპა, მე აქ ვარ. მე ქართული პოლიცია, ბატონი ბორის ბიძინა, მე გისმენ. და რა თქმა უნდა გჯი. მე რა თქმა უნდა ზუსტად ვიცი, რომ ბატონი ბორისი გაზრდილია სულხან-საბაზე. სულხან-საბას იგავ არაკებზე. ბატონი ბორისი თავის შვილებსაც სიბრძნე-სიცრუისას სიბრძნეებით ზრდიდა. ამიტომ მან რა თქმა უნდა ჩემზე კარგად იცის სედრაქის ამბები, ბრუკას მოყოლილი არაკები, იგავ არაკი, სადაც ცუდი და კარგი მეფეებია წარმოჩენილი. და ძალიან კარგად ესმის, ალბათ, უნდა ესმოდეს ყოველ შემთხვევაში ასეთ ლიტერატურულ შედევრებზე გაზრდილ ადამიანს, რამდენად მდიდარია ქართული ენა. რამდენად მდიდარია ეზოპეს ენა, რამდენად მდიდარია სულხან-საბას ენა, რომ ამ ენაზე ყველაფრის თქმა შეიძლება ისე, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო კი არა, მამაღმერთი ვერ მოკეტაოს. მთელი მე-19 საუკუნე და მე-20 საუკუნის დასაწყისი, ვიდრე რევოლუციამდე საქართველოში, რუსეთის იმპერიაში შემოვა საქართველოში ფუნქციონირებდა ცენზურის სამმართველო. ეს ამ ცენზურის სამმართველო მერე სახელი შეიცვალა და მთელი საბჭოთა პერიოდი ასევე ფუნქციონირებდა. მაგრამ მე-19 და მე-20 საუკუნეების განმავლობაში საქართველოში შეიქმნა ლიტერატურული ნაწარმოები, რომელთა ბადალი ბევრი საუკუნის განმავლობაში იქამდე არ ქონია. ვეფხისტყაოსანს თუ არ ჩავთვლით. მთავარი სათქმელი რა არის? მთავარი სათქმელი ის არის, რომ ცენზურა ყოველთვის ხელს უწყობს გენიალური ქმნილებების შექმნას. ადამიანი შემოქმედი, რომელიც მიზნად ისახავს ცენზურის გადალახვას, ცენზურისთვის რამის შეპარებას, ის უფრო კარგად წერს. ამას აჩვენებს პრაქტიკა. მე გაგახსენებთ აკაკი წერეთლის აბსოლუტურად გენიალურ ლექსს ოიამას ვენაცვალე. აკაკი წერეთელი საჩხერელია, ბატონო ბორის გეცოდინებათ ეს კაცი და თუ ეს ლექსი არ იცით, გადაავლეთ თვალი. და ოიამა ვინ იყო, რა იყო და იმ ლექსში რა არის ნათქვამი და რაზე არის ზოგადად ლექსი, ეგ შეგიძლიათ უკვე Google-ს კითხოთ, ან ChatGPT-ს, არ ვიცი, რომელიც სარგებლობთ. ამიტომ თქვენ როგორც ქართული ლიტერატურის კლასიკაზე გაზრდილ ადამიანს და იმ ადამიანებს, რომლებიც თქვენს გარშემო არიან და ასევე დარწმუნებული ვარ, ქართული ლიტერატურის კლასიკაზე არიან გაზრდილები, შესაძლოა მთელი
ქართული ლიტერატურა და ყოველ შაბათ-კვირას ვერ აასწრებ თაწმინდაზე რომ ყვავილებით არ აერბინონ და იქ დიდებული ქართველების, დიდებული მწერლების საფლავებზე არ მიმოაბნიონ ვარდები და გვირილები. დარწმუნებულია რომ ასეთ ადამიანებს კარგად გესმით ქართული ლიტერატურის სიღრმე, ქართული სიტყვის სიღრმე, ქართული სიტყვის მარილიანობა და ქართული ენის მადლი. რომ ყველაფერს თქმა შეიძლება კიდევ ერთხელ ისე, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ საერთოდ ვერ გაიგოს რაზე არის ლაპარაკი. ან ვერ შეგედაოს. ან შეგედაოს და ისეთი ანეკდოტური სიტუაცია შექმნას, რომ ამაზე მთელი ქვეყანა იცინებს. მე უბრალოდ დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ შინაგან საქმეთა სამინისტროს ამ სამმართველოს დახმარებით, მათი მეშვეობით, მათი მონაწილეობით ვნახავთ და მოვესწრებით უამრავ ანეკდოტურ სიტუაციას, რომელიც შეიძლება სასამართლომდე მივიდეს, ან არ მივიდეს სასამართლომდე, მაგრამ გამოვიდეს საჯარო სივრცეში და ისეთი აბსურდული იყოს, ისეთი სასაცილო იყოს, რომ სამუდამოდ დარჩეს ქართული მართლმსაჯულების თუ ვითომ მართლმსაჯულების ისტორიაში. რა კი შევთანხმდით, რომ ბატონი ბორისი, მისი გარემოცვა, შინაგან საქმეთა სამინისტრო, ახალი სამმართველო, ესენი ყველანი გაზრდილები არიან ქართული ლიტერატურის ქმნილებებზე, ქართული ლიტერატურის შედევრებზე. უყვართ ეს ლიტერატურა, ესმით ეს ლიტერატურა. ამიტომ ამ ადამიანებს და ამ ახალ სამმართველოს გავახსენებ კიდევ ერთ ქართულ ლიტერატურულ შედევრს. ამჯერად ზეპირსიტყვიერების შედევრს, რომელიც პერიოდს მიეკუთვნება მე-20 საუკუნის 80-იანი წლების პერიოდს. კონკრეტულ სოციალურ პოლიტიკურ ვითარებას, რომელიც მაშინ შეიქმნა ჯერ კიდევ საბჭოთა საქართველოში, ლექსი ეს შედევრი სულ 4 სტრიქონიანია, მაგრამ მე მხოლოდ უკანასკნელ 2 სტრიქონს გაგახსენებთ. საკონ ვერ მოსდრიქს ვაშკაცსა, საკონ რა ჩემი არის. ეს იყო ვაშე გადაცემის სპეციალური ანტიცენზურული გამოშვება. გვიყურეთ, მოგვიწონეთ, გამოგვიწერეთ და გამოგვეხმაურეთ. შინაგან საქმეთა სამინისტრო არა. YouTube-ზე, Facebook-ზე, Instagram-ზე და TikTok-ზე. რაც დავდივით, იმაზეც ვაკეთებ და იმაზე მოკლედ დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავავოცოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრია ძალიან. Я помню ваши გადაცემა და